რუსეთიდან მოქალაქეების დაუსრულებლად მოდიან და საქართველოში შემოსვლას დღეების განმავლობაში ელოდებიან. ლარსის გამშვებ პუნქტთან რუსეთის მოქალაქეების რიგი არ წყდება. მათი ნაწილი ავტომობილებს ტოვებს და ველოსიპედებითა და სკუტერებით კვეთს საზღვარს, რომ კილომეტრიან რიგში არ მოუწიოს დგომა. ქვეყანას ტოვებენ პუტინის მიერ გამოცხადებული მობილიზაციის გამო, რადგან არ სურთო ომში წასვლა. არ მინდა ვიქცეს აზარბაზნე ხორცად, ასეთი ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების განწყობა, ვინც საქართველოში შემოსვლა შეძლო. ამასთან ერთად რუსეთის მხრიდან საზღვართან რუსული ჯავშანმანქანა და შეიარაღებული სამხედროები განალაგეს. უსაფრთხოების ფედერალური სამსახური ოფიციალურად განმარტავს, რომ უსაფრთხოებას აკონტროლებს და სამხედრო ბლოკსაგუშაგო თავისივე მოქალაქეების მიერ რუსეთ საქართველოს საზღვრის გარღვევის თავიდან ასაცილებლად არის საჭირო. სიტუაცია საზღვარზე გადატვირთულია. საათიდან საათის განმავლობაში ხალხის ნაკადის შემცირება არ შეინიშნება. ამ ბოლოზიციის გამო ხალხი მასიურად გამორბის. რუსეთში სიტუაცია ცუდია. ხალხი გარბის რეალური ომის გამო და არა სპეცოპერაციის გამო. მათ ეშინიათ, რომ გაიწვევენ და მათ არ სურთ საზარბაზნე ხორცად ყოფნა. მე აქ ნათესავები მყავს და როგორც ტურისტი ისე ჩამოვედი. ექსტრაორდინალური სიტუაციაა. ერთის მხრივ ახალგაზრდები გამორბიან რუსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებების გამო და ცდილობენ მოიპოვონ გაგება ქართული ხელისუფლებისგან, საზოგადოების სხვადასხვა წევრებისგან. ეს ის ხალხია, ვინც თავიანთი არჩევანი უკვე გააკეთა და ამის გამო ისინი პატივისცემას იმსახურებენ.